2022 წლის 17 ოქტომბრიდან პაციენტების მიღებას იწყებს ზაქარია როჭიკაშვილის გასტროენტეროლოგიური კლინიკა, რომელიც მდებარეობს მისამართზე, თბილისი, სულხან ცინცაძის 73 ყოფილი საბურთალოს ქუჩა, მეორე სართული. Კლინიკა ესკულაპი, გარდა გასტროენტეროლოგიური და ენდოსკოპიური კაბინეტებისა, გეგმავს გახდეს მრავალპროფილიანი, ანუ ძირითადად იმ დარგის ექიმის სპეციალისტებით დაკომპლექტებული, რომელი პროფილიც უშუალოდ კავშირშია ან ახლოს დგას გასტროენტეროლოგიასთან. Pacientebi registrațiaz gaivlian profesional kadrebtan, Lika Kamanashvilsa da Maiko Bakoevtan, romlebits tbilat da siqvarulit mogemsakhurebian. Იმუშავებს კოლ-ცენტრი. Მიმდინარეობს პაციენტების წინასწარი ჩაწერა, ასე რომ დაუკავშირდით ტელეფონის ნომრებზე, ცხელ ხაზზე 596 34 50 052 0251. Შეგახსენებ, ექიმ ზაქარია როჭიკაშვილის გასტროენტეროლოგიური კლინიკა ესკულაპი მდებარეობს თბილისში, სულხან ცინცაძის ყოფილი საბურთალოს ქუჩა 73 ნომერი, მეორე სართულზე. Mariam Bebiava, clinicist martveli, ești patarea
და უმოცოსმის მას გზა. ხან ბატონი თამარ მაისურაძე, ნევროლოგი, ამ კლინიკის წარმომადგენელი, უძლიერესი ექიმი. ბატონი ირაკლი ჩარკვიანი, ენდოსკოპისტი, ქირურგი. ხოსორი ბამბო. ხან ბატონი ჩირა სამადაშვილი, კლინიკის უფროსი ექთანი. ხან ბატონი თამთა ჩაფნაშვილი, ექიმი რადიოლოგი. ალბატონი ელისო ალანია, ეს მომთინარი ალბატონი, ექიმი ლაბორანტი, ვენიდან სისხლის ათების გეშინიათ, ნუ შეგეშინდება, იმიტომ რომ ექი ერთანი ჩვენი ლაბორანტი ალბატონი ყველა უჩუკური და ახლა ფლებოტოპისტი. სწორედ ეს არ შეგეშინდეთ, ვენიდან სისხლს ძალიან ბილა დაიდეთ. ალბატონი ლიტა ქამანაშვილი რეგისტრატურიდან მოგეფერება. Oh.
Calbatoni, Mariam, Vedicașvili. Și ce ai să ai de zidlie? Gimocat, Vatan Sandro, mă vei să umi vid. Sandro Rocicașvili, clinica Esculapis, echimi radiologii, armată de zgisuluți, fătășoriți, Sandro s-a dat o mușavia, dar romul pacient s-a mai stangonia și atâta pălaris m-a copili, a se rom, Sandro s-a și aris, cu ei niciam pe lumea, am dat să-i dica s-a copili, m-a dat e tata pe pacient, am dat bodi și mă gândit, am dat de bepski sumer. Registraturis, Pogunevi, Maia Bakoevi, Linka Kamanashvili, Zarmatebebi, Pogunebu, Mugled Mushaops, Call Centri, Ada, Tina Safdeba, Chacera, Aserom, Shegidlia, Dabi Kapshirde, Trent, Monitorze, Mititebu, Telefonis, Nomrebza, Male, Am Clinica, Zalian, Beuri, Adamiani, Gamoe, Jam Telefonu, Jam Telobis, Dacui, Samsakurci, Opili, Pavit. Clinicis, Martveli, Clinica Esculapis Martveli Mariam Bebiala, საკმაოდ საპასუხისმგებლო ეს მგებლო თანამდებობაა და პრინციპში მეორე პირი არის ამ კლინიკაში და აბა შემიცი. Წარმატებებს ნევროლოგი ქალბატონი თამარ მაისურაძე და მინდა წარმატებები გუსურო მას და კლინიკა ესკულაპის კლინიკას უფროსი ერთანი ცირან სამადაშვილი ცირან სამები და ბევრი ადამიანი Arăris divi sivcis, s-am zucat în patere clinica, m-am grăbșat, m-au zlieri, zlieri mei personali, da, complete, uli, da, s-a mărie, da, es clinica, aris eti divi ojahi, s-a dat paciente bisat, mi-am zrun velu, da, da, si cu Zaharia Rucicașvilis, gastroenterologiul, clinica Esculapma, ori atas o să oriclis, 17 octombrie, da, da, itzpo, funcționireba de paciente bismireba. Ce ai făcut sau s-a pus și vart? Thank you.
pacientebo ar shegeshinde. Chven gavat, chvens chveni jarfelobis samsakurshi. Ჩვენს მუშაობაში გამოჩნდა რომ ბევრ რაღაცებს ვიტვირთებ და განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა აქ ისეთ დარგებს როგორც არის გასტროენტეროლოგია, ნევროლოგია, ენდოკრინოლოგია, რა თქმა უნდა გვეწრება პატარა მცირე საოპერაციო მალე დაგვიკომპლექტება ეხლა ყველაფერი მთელი აპარატურები Abas kider da imate, aparatul e bine. Ira da vizunde, vizunde, rog, vizunde, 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 Probleme bine așa. Vizitatorul meu a dat. La magali donis laboratoria, magali donis laboratoria de vitele de amabil de obțevit. Da, laboratoria, gamar tu din mușe obam tavare. Cum ați cum unde aici trebuie endoscopia, imitoro. Isis magali doneze, Olympusis, exera sami, aparate bitcoin-eva, Musa Kureva, SRI, MBI, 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 Pacientan urtiertobis droshi. Randomis sacirdeba titul pacient zustat imdeni dro unda gamo. Ari problema. Da minda ro qelas gisurot jamteloba pirlel rikshi, minda ro es sakme moitkhos tvengan uzdes jamtelobas. Gisurot bezmiereba, shromit tsarmatebeli. Ჩვენ ტელეკომპანია ფეკატის თავის საავტორო რუბრიკაში ესკულაპი ეყოლება სხვადასხვა ექიმი ამ კლინიკიდან, თუმცა არც სხვა კლინიკის ექიმებს დავზარდებით თანამშრომლობაზე, ასე რომ ვფიქრობთ, რომ საინტერესო აღმოჩენები კვლევები როცა ექნებათ, ჩვენ ამ ინფორმაციასაც მოგაწვით, ასე რომ როგორც შეგვიდეთ, ჯანმრთელობის დაცვის სამსახურში იქნებიან ჩვენი კლინიკის მედპერსონალი, ისევე როგორც რა თქმა უნდა სხვა კლინიკის წარმომადგენლებიც. ნამდვილად ოჯახს ჩაეყარა საფუძველი, ეხლა რომ ვუყურებ ამას, ჩემი ძველი მეგობრები, ახალი შეძენილი მეგობრები, ჩვენ ონკოლოგიურიდან მოდივართ, სამწუხაროა რომ ეს ამხელა ცენტრი და სკოლა გავიარეთ, ჩვენ ყველანაირი სკოლა. ჩემი ლევანიც და ჩემი მეგობარი არის, ასევე ჩემი კეთილი და ბევრი ჩემი მეგობრები არიან, აგრეთვე მარია, აგრეთვე ელენე რამდენი ხანია იქის. მე მინდა მიულოცო, ჩემ თავსაც მინდა მიულოცო და წარმატება ქონდეს. კალბატონი ნინო როჭიკაშვილი, რომელიც გახლავთ, ზაქარია დაძმანი არიან, ზაქარია არის ნინოს ძმა, არის ცნობილი რეანიმატოლოგი და ძალიან ბევრი წელი ემსახურა თავის პაციენტებს, რომლებმაც ძალიან შეიყვარეს ნინო ექიმი და რომლებიც ძალიან შეიყვარა ნინო ექიმმა და უმეტესობა გადაარჩინა. გაიხარეთ. ლალი ნოზაძე, რომელიც ზაქარიას ძმის მეუღლე არის, კლინიკის მმართველის მარიამ ბებიავას
მეორე დედა. არ ვარ აი ესე ჩემი კოლეგებისაგან მივიწყებული, ბატონი გიგლა გომბეჩია წარდგინება აჭირდება. ზაქარია გიგოც და ძალიან, იმიტომ რომ ჩვენს ასაკუთ ჯანდაცვის სისტემას ძალიან ერთი რამ და ეჭვიანებარება რომ ეს ამ კლინიკაში ზაქარიას ხელმძღვანელობით სახასიათო ნიშანი გახდება ამ კლინიკაში. ეს არის ის რომ ბატონი ზაქარიას სიღრმისეულად ფლობს და იცის ყველა ეს პრობლემა ქართული ჯანდაცვის და არამხოლოდ ქართული ჯანდაცვის სისტემაზეა. ის პრობლემები, რაც ქვეყანაშია და მის მოსახლეობასაა, ეს ყველაფერი იქნება გათვალისწინებული, ეს იქნება ეროვნული, მართულებრივი, ხალხზე ორიენტირებული, სიმართლეზე ორიენტირებული, არამხოლოდ ბიზნესზე ორიენტირებული. მედია კრიტიკა, მედია ორგანიზაცია დარწმუნებული ვარ, ერთი ასე იქნება. გილოცავთ ყველას და ყველას მინდა მომავალ პაციენტებსაც მიულოცო ის, რომ აქ ყოველი გაზრდილი და გაზვიადებული რაღაც რაღაცების გარეშე, რაც ქართული ჯანდაცვის სისტემის აქილევსის ქუსი წარმოადგენს, აი ამას აქარ იქნება ადგილი და იქნება ხალხზე და რეალურად ჯანდაცვაზე და ხალხის გამოჯანმრთელებაზე ორიენტირებული პროგრამა. გილოცავთ კიდევ ერთხელ. მადლობა, მადლობა, მადლობა. ეს დღე დადგა. დიდი გარღვევა ეს კულაპში. თინათინ გოცაძესთან ერთად ჩვენი კოლეგა და თქვენი კოლეგაც ექიმებო. ექიმებო. მაყურებლებო თქვენთვის ცნობილი თინათინ გოცაძე. ეს კულაპს გულოცავ უპირველეს ყოვლისა ბატონ ზაქარიას, ნამდვილად დიდებულ ექიმს, არაჩვეულებრივ ადამიანს, მამულიშვილს, ღირსეულ პიროვნებას, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ აი ესეთი ღირსეული ადამიანები დაკომპლექტებული კლინიკის ხელმძღვანელი იქნება და მის კლინიკაში მართლა საოცრად იგრძნობენ თავს გამკურნებულად, სულიერად გაჯანსაღებულად ადამიანები. მე ვუსურებ ეს კლუბს, ვუსურებ ყველა ჩემს კოლეგას, მთელ საქართველოს მადლიერ, ასე ვთქვათ, ადამიანებს ჯანმრთელობას, ჯანმრთელობას, სულიერ სიმხნევეს და მოხარული ვარ, რომ ნამდვილად თბილისში იქნება და ფუნქციებს კლინიკა, რომელშიც ადამიანებს გაეხარდებათ მოსვლა და არ იქნება ტანჯვად ქცეული ექიმის კაბინეტში პაციენტის მოსვლა. მე მჯერა ამის ასე ვთქვათ, საწინდარია სწორედ ეს კლინიკა. ამისთვის შეიქმნა ეს საოცარი კოლექტივი, შეიკრიბა წარმატებები ყველას, ჯანმრთელობა ყველას და ბევრი მადლიერი პაციენტი კლინიკა ესკულავს. წარმატებები ესკულავს, წყივალე გუნდს და თანამშრომლებს მიყვარს.